სოფელც ერეთელ სასმელი წყალი კვირაში სამი დღის ნაცვლად ექვსი დღე ექნება. ეს გადაწყვეტილება მარნეულის სოფწყალსა და მარნეულის მუნიციპალიტეტის საკრებულოს წევრებთან შეხვედრის შემდეგ გახდა ცნობილი. Მერიის მცირე საკონფერენციო დარბაზში საკრებულოს კომისიისა და ფრაქციის წევრებმა სოფელ წერეთელში სასმელი წყლის მიწოდებისა და წყლის ხარისხთან დაკავშირებით სამუშაო თათბირი გამართეს. Თათბირს მარნეულის მუნიციპალიტეტის მერის მოადგილე ლაშო ლობჯანიძე ეწრებოდა. Ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლებმა შეპესე მარნეულის სოფწყალის ხელმძღვანელობისგან დეტალურად მოისმინეს იმ პრობლემების შესახებ, რაც მოსახლეობის წინაშე სასმელ წყალთან დაკავშირებით არსებობს. დღეს თათბირი ჩატარდა სასმელი წყლის საკითხთან დაკავშირებით. საკრებულოს წევრებთან ერთად ჩვენ განვიხილეთ სოფელ წერეთლის სასმელი წყლის გრაფიკი, რომელიც კვირაში სამჯერ მოეწოდება და გადავწყვიტეთ გაგვეზარდა აღნიშნული გრაფიკი და წერეთლის მოსახლეობას კვირაში ექვსი დღე ექნება სასმელი წყლის მიწოდება. ასევე ცვლილება კვირის დღეებში და საათებში იქნება. ამთვის 11 რიცხვიდან წყლის მიწოდების ახალი გრაფიკი ამუშავდება. ჩვენ ახალი რეზერვუარიდან მივაწვდით სასმელ წყალს წერეთლის მოსახლეობას, საიმერლოს და მირზოკის. ვინც სასმელი წყლის საფასურს არ გადაიხდის, მათ მიმართ ბერკეტი იქნება გამოყენებული. Ერთ-ერთი წარმატებული შეხვედრა იყო, იმიტომ რომ კარგი შედეგით დამთავრდა, მივიღეთ დაპირება მარნეულის სოფწყალის ხელმძღვანელობისაგან, რომ კვირაში 6 დღე ყოველდღიურ რეჟიმში სოფელ წერეთელს ექნება წყალი, მაგრამ აქ არის პრობლემა ტარიფის ამოღებასთან დაკავშირებით. ბატონმა ნაბიმ აბდულაევმა გააკეთა ამის შესახებ ალბათ განცხადება უკვე, რომ და მიმართა მაცხოვრებლებს, რომ მოხმარებული საფასური წყლის უფასო არ არის სასმელი წყალი, რა თქმა უნდა, და უნდა გადავიხადოთ. მეც ვთხოვ ყველა მოსახლეს, რომ მიმდინარე დავალიანებები, რაც არის, აუცილებელ რეჟიმში უნდა მოხდეს მისი გადახდა, ვინაიდან ეს წყლის მიწოდება ხარჯებთან არის დაკავშირებული და აუცილებელია, რომ ეს ხარჯები იქნას დაფარული. აქედან გამომდინარე, მარნეულის მუნიციპალიტეტის საკრებულო დღესვე მიაწვდის გრაფიკს მარნეულის სოფწყალს იმ 6 დღის შესახებ, რომელ დღეებშიც იქნება წყალი, და მოსახლეობასაც ვთხოვთ, საკრებულოს მაჟორიტარი დეპუტატები აქტიურად დაეხმარებიან სოფწყალს, რომ მოხდეს ამ თანხის ამოღება რაც შეიძლება. ანუ წინააღმდეგ შემთხვევაში თუ არ მოხდება თანხის ამოღება, აბონენტს შეუძლია საწყენი. დიახ, იმ შემთხვევაში გაჟღერდა, რომ აქვს ბერკეტი მარნეულის სოფწყალს, ინდივიდუალურად ჩაკეტოს მრიცხველები და ინდივიდუალურად შეუწყვიტოს მომხმარებელ წყლის მიწოდება, რაც რა თქმა უნდა გაფრთხილების შემდეგ განხორციელდება კიდეც. როგორც სამუშაო თათბირზე გახდა ცნობილი, ძირითადი პრობლემა მოსახლეობის მიერ გახარჯული სასმელი წყლის გადასახადის გადაუხდელობაა. ქალაქ მარნეულის რუსთაველის ქუჩაზე ნომერ 7-ში საკანალიზაციო სისტემის პრობლემა მოგვარდა. შეგახსენებთ, რომ საკანალიზაციო სისტემა დაზიანებული იყო და ანტისანიტარიას ქმნიდა. აღნიშნული პრობლემის შესახებ ინფორმაცია მარნეულის ტელევიზიის საინფორმაციო გამოშვებაში გაშუქდა. დღეს ადგილობრივმა თვითმმართველობამ რუსთაველის ქუჩაზე საკანალიზაციო სისტემის გაწმენდითი სამუშაოები დაიწყო. ქალაქ მარნეულის რუსთაველის ნომერ 7-ში საკანალიზაციო სისტემის პრობლემა იყო და როგორც ხედავთ, გაწმენდითი სამუშაოები მიმდინარეობს და პრობლემა გვარდება. კიდევ ერთხელ მინდა მივმართო ჩვენს ადგილობრივ ხელისუფლებას და მადლობა გადაუხადო დროული რეაგირებისთვის და დახმარებისთვის. მარნეულის მუნიციპალიტეტის კულტურის ცენტრის მიმდებარე სკვერში რამაზანის დღესასწაული აღინიშნა. რამაზანი ისლამური კალენდრის 19 თვის სახელწოდებაა. ამ თვეში განთიადიდან მზის ჩასვლამდე ყველა მუსლიმი მარხულობს. ამ დროს ისინი ყველანაირ საჭმელზე, სასმელზე და სქესობრივ კავშირზე უარს ამბობენ. მოხუცები, ავადმყოფები, მოგზაურობაში მყოფი ადამიანები და ორსული ქალები ნებადართული არიან ამ დროს მარხვა არ შეინახონ. თუმცა წელიწადის სხვა დროს მუსლიმებმა ეს მარხვა უნდა დაიცვან. ხოლო ავადმყოფები, რომლებისთვისაც საერთოდ არ შეიძლება მარხვის შენახვა, შეუძლიათ სხვა მარხვის მქონეს გაუმასპინძლნენ და ამით გამოისყიდონ. ეს მარხვის შენახვის ტოლფასია ისლამში. ბავშვები მარხვას და ნამაზის ლოცვას ძირითადად გარდატიხის ასაკში იწყებენ, თუმცა მარხვას ბევრი ადრეულ ასაკშიც იწყებს.
მარხვა გულისხმობს მოთმინებას, თავმდაბლობას და სულიერ სიმშვიდეს. ეს დრო არის მიძღვნილი ღვთის საამებლად, ამ დროს ჩვეულებრივზე მეტად იკითხება ლოცვები. მარხვის დროს აუცილებელია მუსლიმმა ითხოვოს მოწყალება ღვთისგან, ილოცოს სწორი გზის საპოვნელად და ყოველგვარი საცდურისაგან თავის ასარიდებლად. რამაზან ბაირამის მუბარაქ ბოლსო. მარნეულის კულტურის ცენტრში ქართული სიმღერების ფესტივალი სხვა საქართველოს სადარის დაიწყო. ფესტივალის ფარგლებში სხვადასხვა რეგიონებიდან მონაწილეობას ბავშვები იღებენ. წელს მარნეულის მუნიციპალიტეტი აღნიშნულ კონკურსს მეოთხედ მასპინძლობს. ფესტივალი სხვა საქართველოს სადარის მიზნად ისახავს ქართული სიმღერების პოპულარიზაციას. ქართული სიმღერის კონკურს ფესტივალი სხვა საქართველოს სადარ უკვე მეოთხე წელია ტარდება მარნეულში. ფესტივალის მიზანი არის ქართული სიმღერის პოპულარიზაცია. ყოველთვის დიდი სიამოვნებით ვსტუმრობთ მარნეულს, ძალიან გვიხარია აქ მოსვლა, იმიტომ რომ ძალიან დიდი მხარდაჭერა გვაქვს როგორც ადგილობრივი ხელისუფლებისგან, ისე კულტურის ცენტრის ხელმძღვანელობისა და თანამშრომლებისგან. ძალიან დიდ მადლობას გიხდით ამისთვის. წელს გამორჩეული და მნიშვნელოვანი იმით არის ჩვენი ფესტივალი, რომ ფართობდა გეოგრაფია და საქართველოს სხვადასხვა რეგიონების წარმომადგენლებიც მონაწილეობენ ამ ფესტივალში. სამომავლოდ ვფიქრობთ, რომ კიდევ უფრო მეტად გავფართოვდებით, კიდევ უფრო მეტი მოზარდი ჩაერთვება ამ საქმეში და ძალიან დიდი სიამოვნებით ისწავლიან, უფრო მეტი სიამოვნებით ისწავლიან ქართულ სიმღერას.